ρωτήστε εμείς σάμεπο. Თუ ზაფხულში ტბიდან წყალს ამოიღებდა მის ერთ წვეთს მიკროსკოპით დაათვალიერებ, შენ თვალწინ გადაიშლება მრავალფეროვანი ორგანიზმების საოცარი სამყარო. ეს იქნება მოგრძო, მსხლისებური, სფერული ფორმის არსებები. ამ ორგანიზმების ნაწილი გაერთიანებულია პროტისტების სამეფოში. ყველა პროტისტი ეუკარიოტია. Პროტისტების სამეფოში გაერთიანებული ორგანიზმების ნაწილი ავტოტროფული ორგანიზმებია და მცენარეთა მსგავსი თვისებები აქვს. ნაწილი კი ჰეტეროტროფებია, ისინი ცხოველის და სოკოსთვის დამახასიათებელ თვისებებს ავლენენ. პროტისტი ბერძნული სიტყვაა, რომელიც ქართულად ნიშნავს ძალიან მარტივს. Პროტისტების სამეფოში გაერთიანებულია როგორც ერთუჯრედიანი, ასევე მრავალუჯრედიანი ორგანიზმები. ისინი ფართოდ არიან გავრცელებული მტკნარ და მლაშე წყლებში, ცვრის წვეთში, ხის ქერქში, ტენიან ნიადაგში, ასევე ზოგიერთ მრავალუჯრედიან ორგანიზმში. მათი სხეულის თხელი ზედაპირი წყლის გარეშე ადვილად გამოშრება. ერთუჯრედიან პროტისტებში ყველა სასიცოცხლო ფუნქციას, კვებას, გამოყოფას, სუნთქვას, გამრავლებას, ზრდაგანვითარებას, მოძრაობას ის ერთი უჯრედი ასრულებს. პროტისტებს განსხვავებული კვების ტიპი ახასიათებთ. ეს არის ავტოტროფული, ჰეტეროტროფული და მიქსოტროფული. Ავტოტროფული პროტისტებია ერთი და მრავალუჯრედიანი წყალმცენარეები. ჰეტეროტროფული პროტისტებია ამება, ქალამანა და ასე შემდეგ. მიქსოტროფული კვების დროს ორგანიზმი ხან ავტოტროფულად იკვებება, ხანაც ჰეტეროტროფულად. მაგალითად მწვანე ევგლენა. მიქსოტროპია. იგი ხელსაყრელ პირობებში, ხელსაყრელი სითბოს და სინათლის პირობებში იკვებება როგორც ავტოტროფი, ხოლო სიბნელეში როგორც ჰეტეროტროფი. ევგლენა სინათლეს თვალაკით აღიქვამს. პროტისტთა სამეფოში გაერთიანებულია მრავალი განსხვავებული ნიშანთვისებების მქონე ორგანიზმები. მაგალითად ამება. ამებების სხეული უჩონჩხუა. მათი დიამეტრი 50 მიკრომეტრი და ნიწყება. არიან 2-3 მმ-მდე დიამეტრის მქონე სახეობებიც. სხეული შედგება ციტოპლაზმის და ერთი ან რამდენიმე ბირთვისგან. ციტოპლაზმა ორშრედ იყოფა. გარეთა ჰომოგენური, ღია ფერის ექტოპლაზმა და შიგნითა მუქი და მარცვლიანი ენდოპლაზმა, რომელშიც ბირთვი და ვაკუოლია. კუმშვადი ვაკუოლი წყლის და მარილების ცვლას აწესრიგებს. საჭმლის მომნელებელ ვაკუოლში მოხვედრილი საკვები სათანადო ფერმენტების მოქმედებით გადამუშავდება. ამებები მოძრაობენ ციტოპლაზმური გამონაზარდებით, ცრუფეხებით, რომლებითაც საკვებსაც იტაცებენ. არახელსაყრელ პირობებში წყალსატევის ამოშრობის ან საკვების ნაკლებობის და სხვა დროს ამებები მრგვალდებიან, იკეთებენ გარს და ცისტად გადაიქცევიან. ხელსაყრელ პირობებში მოხვედრისას ცისტის გარსი იშლება და ამებები აქტიურად იწყებენ ცხოვრებას. ამებები ჩვეულებრივ უსქესოდ გაყოფით მრავლდებიან. ჯერ იყოფა ბირთვი, შემდეგ ციტოპლაზმა. სქესობრივად მრავლდებიან მხოლოდ ამება დიპლოიდეა. ამებების საკვებია ბაქტერიები, მცირე ზომის წყალმცენარეები და უმარტივესნი, ზოგჯერ ორგანული ნივთიერებათა ნარჩენები. პათოგენური ამებები ერითროციტებით იკვებება. ამებები უმეტესად მტკნარწყლიან წყალსატევებში გვხვდება, ზოგი ზღვაში, ნოტიო ნიადაგში ან შლამში ცხოვრობს. მრავალი სახეობა პარაზიტია. ბინადრობს ადამიანის და ცხოველების ნაწლავებში,
ყველაზე საშიშია დიზენტერიის ამება, რომელიც საკმაოდ საშიშ დაავადებას ამებურ დიზენტერიას იწვევს. Kalamana infuzoriebis klasis tsarmomadgenelia. Tskhoroben mtknar tsqalshi. Mati sxeuli mogrdzo ovaluria. Sigdze 0.3 mm. Damkruebuli gareta fena, perikula, dafarulia tanabari zomis tsamtsamebit. Sxeulis gverdit piris irguliv chagrmavebashi, peristomashi, piris khrelia, citostoma. რომელიც გადადის ხახაში, ციტოფარინქსში, მრავლდებიან უსქესოდ, ორად გაყოფით და სქესობრივად კონიუგაციით. არახელსაყრელ პირობებში ინცისტირდებიან, ანუ გარს შემოიკრავენ. მწვანე ეგლენას ერთუჯრედიან სხეულს თითის ტარისებური მოყვანილობა და სხეულიდან გამომავალი შოლტი აქვს. Რომელიც გადაადგილების საშუალებაა. უჯრედში არსებული ქლოროპლასტის მეშვეობით მას შეუძლია სინათლეზე საკვები თავად წარმოქმნას. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მწვანე ევგლენას ახასიათებს მიქსოტროპული კვება. წყალმცენარეებს ფოტოსინთეზის უნარი აქვთ, მათ შორის ერთუჯრედიანი ფორმები. Magalitat chlamydomonada ta chlorella. Partodaa gavrtselebuli mravalujrediani tsqamtsenareebi. Mat ar akt mtsenaristvis damakhasiatebeli organoebi. Ganarcheven mtsvane, mura da tsitel tsqamtsenareebs. Isini monatsileoben tsqlis da atmosferos zhangbadit gamdidrebashi. წყალმცენარეებისგან იღებენ იოდს და სხვა ნივთიერებებს. ზოგიერთ ზღვისპირა ქვეყნებში ადამიანები მათგან საკვებსაც ამზადებენ. ერთ და მრავალუჯრედიანი წყალმცენარეები კვებითი ჯაჭვის პირველ რგოლს, ანუ პროდუცენტებს წარმოადგენენ წყლის ეკოსისტემაში.